არასამთავრობო ორგანიზაცია არქიტექტურული ფორუმი გამოაქვეყნა ყოფილი იპოდრომის და მომავალი ცენტრალური პარკის გრაფიკული ფოტოები თუ როგორი ვიზუალი ექნება სულ რამოდენიმე წელიწადში თბილისის ცენტრალურ პარკს და ასევე ჰოლანდიურმა კომპანია ლაპმა რომელიც მუშაობს ცენტრალური პარკის პროექტზე თავის ოფიციალურ ვებგვერდზე გააკეთა მცირე აღწერა იმისა თუ როგორი იქნება თბილისის ცენტრალური პარკი და რა ზონები არის გათვალისწინებული ცენტრალურ პარკში როგორც მოკრე აღწერებულში ვკითხულობთ იქნება გათვალისწინებული სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფებისთვის განკუთვნილი ადგილები და როგორც კომპანიაში აღნიშნავენ ყოველდღიურად ცენტრალური პარკი 15,000-მდე ვიზიტორის მიღებას შეძლებს. მოდით ვნახოთ სწორედ ეს გრაფიკული ფოტო. Რა არის გათვალისწინებული ცენტრალურ პარკში, როგორც ხედავთ, რამდენიმე ბაღი არის, მათ შორის იაპონური ბაღი, ყვავილების ბაღი, იქნება გათვალისწინებული მედიათეკა, სკეიტპარკი, ასევე იქნება ხელოვნური ტბაც გაკეთებული, ამფითეატრი, სასეირნო ადგილი ცხოველებისთვის და როგორც ხედავთ, ნასრისფერ ფერში არის მონიშნული საპარკინგე ადგილები. როგორც ხედავთ, იქნება სამი საპარკინგე ადგილი და როგორც კომპანიაში აღნიშნავენ, იპოდრომში იქნება ორი შესასვლელი და მთავარი შესასვლელი იქნება პანორამას ხიდზე, უცა ჩოლოყაშვილის გზატკეცილიდან. რაც შეეხება გამოხმაურებებს, განსაკუთრებული რეაქცია გამოიწვია სწორედ საპარკინგე ადგილების რაოდენობა. მომხმარებლების ნაწილი მიიჩნევენ, რომ ძალიან ბევრი ადგილი არის გათვალისწინებული კერძო ავტომობილებისთვის. დაახლოებით 500 კერძო ავტომობილი დაეტევა ცენტრალურ პარკში. მოდით ნახოთ კიდევ რამ ფოტოები, რომლებიც გამოაქვეყნეს კომპანიაში. როგორც ხედავთ, დაახლოებით ასეთი იქნება ბაღის იაპონური ბაღის ნაწილი. ეს არის ამფითეატრი, სასეირნო ადგილები ასევე ცხოველებისთვის, იქნება ფანტანიც, მედიათეკაც. რაც შეეხება გამოხმაურებებს, სოციალურ ქსელში მომხმარებლების ნაწილი აღნიშნავს, რომ მათ მიწერეს კერძო კომპანიას, ჰოლანდიურ კომპანიას იმის თაობაზე, რომ ძალიან ბევრი ადგილი ის გათვალისწინებული ავტომობილებისთვის და არის ხის ნაკლებობა ცენტრალურ პარკში და ასევე გამოეხმაურა სოციალურ ქსელში ცენტრალური პარკის ფოტოებს ქალაქდამგეგმარებელი ზურა ბაქრაძე ისწერს. ესა ქალაქთან ჩვენებური დამოკიდებლების მკაფიო მაგალითი. ქალაქის შუაგულში პარკია, რომელსაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი თითქმის ვერ მიუდგები. ესე იგი დაგეგმილია მანქანებით მიმსვლელებისთვის, ემსახურება ძირითადად მათ, რადგან თბილისელთა დიდი უმრავლესობისთვის მანქანით სიარულია უმაღლესი ბედნიერება, აღნიშნავს ქალაქდამგეგმარებელი. მე შეგახსენებთ, რომ ცენტრალური პარკის მშენებლობა გასული წლის ოქტომბერში დაიწყო და როგორც თბილისის მერმა კახაკალაძემ განაცხადა, ამას დაახლოებით 2 წელი დასჭირდება.